მოგესალმებით, მინდა წარმოგიდგინოთ ავტომობილის აქსესუარები. საკმაოდ იაფიანები გამოდგა, ერთის გარდა. მოდით ჩვენ დავიწყოთ და ნახოთ. დავიწყოთ, მოდით. აქ უნდა იყოს სამი პროდუქტი. ეს არის საწვავის ზეთის ტრანსმისიის სითხების დასამატებელი, ნახეთ როგორია 26 სანტიმეტრია სიგრძეში. აქ არის 6 სანტიმეტრი და თვითონ ჩასადები არის 1 სანტიმეტრიანი. აი ესეთია და მოსახერხებელია. მოგეთ ნახეთ როგორი მოსახერხებელი ძაბრი არის. აი ესე ჩადებ. და შეგიძლიათ ჩაასხა დაამატოთ საწვავი. აგრეთვე ძალიან მოსახერხებელია სამუხურჭო სითხის დასამატებლად, აი ეს ნახეთ ჩადებთ. და დაამატებთ ჩვეულებრივად, არც გაიწუწებით და არაფერს არ დააზიანებთ. ნახოთ კიდე რა არის აქ. ეს არის მოტო მიცარ გავხიო ხო მოტოციკლეტისტების ველოსიპედისტების ახეთ ხუდი მასკა რომელიც იცავს სახეს და კისერს კორონავირუსისგან არ ვიცი დაგიცავთ თუ არა ესეთია მისი ფასი საკმაოდ იაფია დოლარი და 26 ცენტი იყო მატერია არის სპანდექსი. აი ესეთი. საკმაოდ კაი ხარისხია. არაფერი ცუდი სუნი არ ასდის. აი ესეთია. ხეთ. ძალიან იაფია. ძალიან კარგია. ეს არის ავტომობილის პანელის სამი აპარატურის პანელის საწმენდია ესეთი მისი ფასი არის 98 ცენტი ჩოთქია თქო ტვერისგან გავწმინდოთ და აი ეს არის ესეთი პირსახოთის ნაჭერი არის აქა რომ ტვერი ესეც ტვერის გასაწმენდად არის ეს არის ჩვენი ჩოთკი, რომელიც ძალიან პრაქტიკული არის. ნახეთ, ისეთ ადგილებში წმინდავს ამ პანელს, სადაც ძალიან ძნელია მიდგომა. ეს არის ავტომობილის სპეციალური სატელეფონო ნომრის ფირფიტა პარკირებისთვის. აი ესეთია. ნახეთ. ეს ნომრებია ამოჭრით და ჩააწყობთ თქვენ ტელეფონის ნომერს, თუმცა მანქანას სადმე უხერხულ ადგილას დააყენებთ და მიუთითებთ თქვენ ნომერს, აი ესეთი არის. გაჩვენებთ მე როგორ გამოიყურება. აი ნახეთ ეს ჩვენი პარკინგის ფირფიტა. აი ესე გამოიყურება. ჩაწერთ თქვენ ტელეფონის ნომერს. აი ეს ხდება. შემდეგი ამანათი აქ არის ვაცდები 6. ეს არის ჩამოსაკიდი, როგორც ხვდები, წინა ავტომობილის წინა სავარძლების უკანეს დაიკიდება. აქ მე შეგიძლიათ ჩამთებიანანი ჩამოგიდოთ. მოკლედ გაჩვენებთ როგორ იქნება ჩემ ავტომობილში დავაყენე. შემდეგი ნახოთ რა არის. ეს არის სპეციალური სათამაშო, რომელიც ქანაობს, ანყალებს ავტომობილში. მას აქვს ორმაგი სკოტჩი, რომ დამაგდეს ავტომობილის პანელზე. ასევე მას აქვს მზის ელემენტი. Როგორც მივხვდი, იტანება და მერე შემდეგ იწყებს ქანაობას. Აი ეს არის მზის ელემენტი. და ის იტენება. Ну ნახოთ აბა როგორ იქნება. Აი მას ორმაგის კოჩი მოყვა, ვაწებებთ და დავამაგროთ აი ესე. ეს არის სპეციალური ჩანთა ბადე, რომელიც მაგრდება. აი აქ აქვს ორმაგის კოჩი და მაგრდება. შეგიძლიათ პლასტიკური ბარათი, მაგალითად, რაღაცა ჩადოთ შიგნით. საკმაოდ მყარი ბადე არის. ხო, ტელეფონიც, აი. უშუალოდ დავაყენოთ ავტომობილში და დავტესტოთ. Აი, ეს ჩვენი ბადე არის. ორმაგის კოჩი აქვს. და გაჩვენებთ, როგორ უნდა დავამაგროთ. მოგეთ. აი, ეს ადგილი შევარჩიე. აი ესე და დავამაგროთ. შეგვიძლია რაღაც გარკვეული პლასტიკური ბარათები ჩავდოთ, რომ არ დაგვავიწყდეს ხოლმე. შეიძლება ალბათ გასაღებების ჩადებაც. მაგრამ უფრო პატარა არის. ჩემ ავტომობილს აკლდა, ესეთი ჯიბე ასე თქვა და უკვე შევიძინე და ძალიან კაია. ეს არის, ესეც საკიდებია. წინა სავარძლების უკან მაგრდება. Ну, რატომაც დავკიდოთ ამ ჩანთა. ასე იქნება. აი ნახოთ. საკმაოდ მყარი მასალისგან შედგება. ძალიან კარგად გამოიყურება. გაჩვენებთ როგორ უნდა დავამაგროთ ეს ჩვენი ჩამოსაკიდი. ნახეთ, ძალიან მარტივია. აი ეს, так შეგიძლიათ ჩანთა დაკიდოთ. აი მეორე საკიდიც ესე შეგვიძლია დავკიდოთ. აი იგი ანალოგიურია, აქაც შეგვიძლია ჩანთა და რაღაც ქურდუკიც დავკიდოთ. და ბოლო ეს არის ნიანგის ტყავის იმიტაცია, ნახეთ. რათა ავტომობილის სალონში ნახეთ, დავაკრათ. აი აქ არის უკან. ნახეთ როგორ არის გაყოფილი, შეგიძლიათ ამოჭრათ. ხო, ამოჭრათ შეგიძლიათ და აი რაღაც ფიგურები თქვენ როგორც გაწყობთ, ისე დააკრათ ავტომობილის სალონში. ხო, ინტერიერის, ავტომობილის ინტერიერის გასალამაზებლად. ანუ დეკორატიული სტიკერის პონჩი გამოიყენოთ. მისი ზომა არის 150 სანტიმეტრი 10 სანტიმეტრზე. ძალიან ორიგინალური პროდუქტია და მისი ფასი არის სადღაც $1.80. და ბოლო ეს არის მოგეჩვენება თან ძივიც არის, თან ეს არის ავტომობილში როგორ უნდა გავხსნათ? ასე. გამიხსნით. აი ეს. აი ესე, ნახეთ. აქ ეს არის ღრუბლები პატარა. მოცემული და შეგიძლია დააწვეთოთ რამე სუნი პარფუმერიის წვეთები, რომელიც თქვენ მოგწონთ და ავტომობილში შესაბამისი არომატიზირებული სუნი დადგება. Ანუ უბრალოდ შეგიძლიათ როგორც ძივი გამოიყენოთ. ეს მამაზია ძალიან. მოგვა 6 ცალი ღრუბელი თავისი. აი ესეთია. და ბოლოს ეს არის ხედეთ მიხვდით რა არის? ეს არის პოლირების საშუალებების ესე ვთქვათ ნაკრები, რომელიც მაგრდება ელექტროსახრახლისზე, ან დრელის სახრახლისზე, ესე მაგრდება და აქვს შვიდი ზედაპირი. ეს არის ნახეთ როგორი ძალიან რბილი ზედაპირია. და ეს ასე ვთქვათ ზედაპირები გამოირჩევა თავის სიხისტით. აი მაგალითად ეს არის ძალიან ხისტი ზედაპირი. ეს არის ძალიან რბილი. არ ვიცი ჯერ ახლა მე მოვსინჯავ რა როგორ მუშაობს. ანუ სხვადასხვა სირბილე ასე ვთქვათ თუ სიხისტე გააჩნია ამათ. ესე მაგრდება, ყველა მაგრდება, ნახეთ როგორ უერთდება სახრახლის და ხდება ავტომობილის ზედაპირის დამუშავება. აუცილებლად გაჩვენებთ მაგალითს როგორ და რა იქნება. ნახეთ აი მანქანა შეღებილი არის და აქ დარჩა ნახეთ კლასიკის ნიშანი, პოლირება არის გასაკეთებელი. და ეხლა ჩვენ ვეცდებით და ეს კლასიკის ზოლი უნდა მოვაშოროთ. აი ეს არის ელექტრო სახრახლისი და დავამაგოთ ჩვენი პოლირების აქსესუარი. ნახეთ და აქ დავაკრობთ მომეც ერთ-ერთი შავი მომე, შავი, ხო. აი, დავაკროთ შავი ღრუბელი. ჩავთოთ და ვნახოთ აბა როგორ იმუშავებს. ეხლა მე ამის სპეციალისტი არ ვარ, მაგრამ აი შედარებაც აღარ არის. ნახეთ როგორ გამოიყურება. რა ვიცი. მოკლედ ეს იყო და ეს გემშვიდობით მომავალ შეხვედრამდე.